თქვამ და მენმა პირდაპირ რომ თუ დაუთმოთ ახლა მე რა უფრო მეტი გავა ძალიან დიდი ხანია რა თქვა მედიაში ეს არ არის შეფსება წინამორბის მოძრაობა და ობიექტივი პირველი რა და ხელისუფლებას იცნობ ამ ადამიანებს პირადად ზოგიერთ მათგანს და მოდის ეს დარტყმები ნელა მძაფრდება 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 და გაზდის ყოველთვის შეიძლება ახლა ძალიან უწოს ეს განწყობა რომ არ უნდა გავუმიტეს მაგრამ რეალურად თუ გაზდის აი როგორ ფიქრობ მივესალმები ჩემს ახალგაზრდა მეგობრებს და მართლაც მისასალმებელია თქვენი ესეთი აქტიურობა და მართლა გულისხმობთ ვისმენ თქვენს გამოსვლებს, ვადევნებ თვალს და სიამოვნებს, რომ არის თაობა საქართველოში, რომელიც არ ეგუება და საერთოდ არაპირებს შეგუებას იმ რეჟიმთან, რომელმაც ხელში ჩაიგდო აღმასრულებელი ხელისუფლება, საკანონმდებლო, საპრეზიდენტო, ეხლა მედის უკვე მედიაზე ესეთი ზეწოლა, მედიაზე მინდა გავამახვილო ყურადღება. დაიჭირეს ფოტორეპორტერები, არავის საღად მოაზროვნე ადამიანს, რა თქმა უნდა, არ სჯერა იმ იდიოტური პირდაპირ ვიტყოდი აღიარებების, რასაც ჩვენ გვაჩვენებენ. ეს არის შეურაცხყოფის მიყენება ქართული საზოგადოებისთვის, რასაც ჩვენ უყურებთ ტელეარხებზე, ხელისუფლების მიერ კონტროლირებად არხებზე. და მინდა გითხრათ, რომ ეს პროცესი არ დაწყებულა ფოტორეპორტერების დაკავების დღიდან და წუთიდან. ეს პროცესი საქართველოში დაიწყო მაშინ, როდესაც მოვიდა ეს ხელისუფლება სათავეში და პირველი იერიში მიიტანა ტელეკომპანია იბერიაზე. არ ქვეყნის სოლიდარობა სხვათა შორის. მე ეს უბრალოდ მინდა, რომ ცოტა გავიხსენოთ. მე დავდი ამ შედეგებამდე, ამ შედეგებამდე რამდენი გვეყვანა, ეს გავიხსენოთ ეს ისტორია. შემდეგ იყო უამრავი ზეწოლა, უამრავი ფაქტი. ვერ გავიგე, პირველად დააპატიმრე ჟურნალისტები. შალვა რამიშვილი არ იყო დაპატიმრებული? ხო, ნუ იქ მაინც ისე ხარძიანი არ არის დაპატიმრებული, არ მას ხარძიანი. თუ ვინმე ჯერა რომ შევარდა ლომბარდში და რაღაცა მოიპარა, მე არ ჯერა მაგალითად, რომ არ მას ხარძიანი ამის გამოა დაპატიმრებული და ძალიან კარგად ვიცით ჩვენ. თუმცა არ მას არავინ არ უჭერს მხარს დააკვირდით. სად არის ჟურნალისტური სოლიდარობა? ვინმე გამოდის ახსენებს ხარძიას? პირველად ხდება გეთახმება. ვინმე ახსენებს, ვინმე ამბობს, რომ მე არ მჯერა, ჩემი კოლეგა რა მოტივითაც არის და დაკავებული ამ მოტივის, არ მჯერა. მე არ მჯერა ვამბობ და ეხა ციხეში ვინც გვისმენს ჩვენ და მე ვიცი რომ გადასცემენ არმას, გაიგონ ამ ადამიანებმა და გაიგოს თვითონ არმასმას და მე საქმე წავიღე. ბრიუსელში როცა ვიყავი ჩასული აი ამ დღეებშიც და ცალკე საქმეთ ჟურნალისტთა ფედერაციას გადავეცი ხარძიანის საქმეს. ან კარგი. მე მინდა ასევე ვთქვა, ჩვენთვის საყურადღებოდ პირველ რიგში ჟურნალისტებისთვის 40-ზე მეტი ტელეარხი წაართვეს მესაკუთრეებს. 7 წელია ვლაპარაკობ ამაზე და ვამბობ, რომ ხელისუფლების მაღალჩინოსნების გიგაპოკერიას ნათესავებზე მოდით პირდაპირ ვთქვათ, ეხლა არის ამისი დამადასტურებელი დოკუმენტაცია და თითქმის ყველა საერთაშორისო ორგანიზაციას აქვს ეს მასალები, ობიექტივის გამოძიება, რომ ფლობენ ტელეარხებს. მარეგულირებელი კომისიის წევრი, მოქმედი წევრი სოფიო ბრიტანჩუკი, მისი მეუღლე ფლობდა ჩვენთვის წართმეულ ტელევიზიას. მარეგულირებელი კომისია წერდა მე ობიექტივის ხელმძღვანელს წერილს, რომ ალანია თურმე ჩვენთვის წართმეული სიხშირე გადასცეს ტელეკომპანია ალანიას, იცით თქვენ ყველამეს. ის მაინც მოახერხე ამ 7 წლის მანძილზე, რომ ყველა არქის დახშობის მიუხედავად მაინც გავაგებინე საზოგადოებას, რომ ხდებოდა ამ ტელეარხების წართმევა. გავაგებინე ქუჩის მიტინგი და გავაგებინე ავტობუსებში ასვლიდან მეტროებში ჩასვლით, აი ამ გზებით, დისიდენტური მეთოდებით, მოდით ეს ვთქვათ. ხო, მომიტინგეთ გვაქცია ზუსტად ეს ქვემე დასაწყისში, რომ სულაც არ არის ჩემი პროფესია, მე ჩემი უფლებების დასაცავად ვერ ვარ. არა, აღარ პროფესიები რუსუდან, პროფესიები აღარ არსებობს, როცა რეჟიმია და დიქტატურა ქვეყანაში. ადვოკატი ვერ არიცავს ბრალდებულს. რა პროფესია შეგაპარაკო? ვერ გავიგე რა. ყველა უნდა გამოვიდეს, ყველა პროფესიული ნიშნი, საზოგადოებები უნდა გამოვიდნენ და თქვა, მე ვარ ექიმი, ვეღარ ვასრულებ ჩემს მოვალეობას, მე ვარ ადვოკატი, ვეღარ ვიცავ ბრალდებულს, მე ვარ ჟურნალისტი, ჩემ დაწერილ სტატიას აღარ აქვს აზრი, იმიტომ რომ არაფერს არ ხვნის. ჩვენი საქმიანობა რას ისახავს? მისდათ, რომ გავლენა მოახდინოთ, შევქმნათ საზოგადოებრივი აზრი, სწორი მიმართულება მივცეთ, მივაწოდოთ ობიექტური ინფორმაცია. ლაპარაკობთ და ჩვენი ლაპარაკი რაც არ უნდა თქვა, რომ ბრიტანჩუკის მეუღლე არხის წამრთმევია, რომ არეგულირებელი კომისია წერილს წერს, რომ ლიცენზიის გარეშე გადიოდა ალანია მთელი სამწელი. თურმე იმ 35 ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული.
როდესაც ტელეახი ეთერში გადის ლიცენზიის გარეშე, შეფტარული მაუწყებლობა. მიმართეთ პროკურატურას, მოითხოვეს სისხლის სამართლის საქმის აღძრა, ყველაფერი, ანუ მე გავიარე სამართლებრივი გზაც, მე გავდივარ და რა თქმა უნდა არ გავაჩერებ, ვიდრე ეს რეჟიმია. ქუჩის საპროტესტო აქციების გზას და მიმაჩნია, რომ ჟურნალისტი და ადვოკატი აღარავინ აღარ არის დღეს. დღეს ჩვენ ყველა გავიქეცით, დღეს ჩვენ ყველა ვიქეცით ამ ქვეყნის ჯარისკაცებად და ჩვენ უნდა დავიცვათ, ჩვენი თავი კი არა და ის ფოტორეპორტერები კი არა მარტო კაცო, ქვეყანაა დაღუპული უკვე, თავდაცვა ქვეყანაა განადგურებული, ნებისმიერი ჩვენგანის დაკავება დღეს არის თავისუფლად შესაძლებელი აბსურდული მოტივით და ბრალდებით. ისევ მედიას მინდა დაუბრუნდე, კულმინაცია, ჯერ არ არის ეს კულმინაცია ამ ფოტორეპორტერების დაკავება, ეს არის ერთ-ერთი ეპიზოდ საფეხური, რომლის შემდეგ როგორც ჩვენ უკვე დღეს გავიგეთ, უჩანანუაშვილი ავრცელებს ინფორმაციას, რომ მალე სანდო წყაროზე დაბრუნებით აქერმას ეს ინფორმაცია, რომ მალე დაიწყება უფლება დამცველების დაპატიმრება და ჟურნალისტებს იყო ეს ინფორმაცია, სიმმა მინდა ვთქვა, რომ ჟურნალისტებსაც დააკავებენ კიდევ, ოღონდ არ ვიცით ვის შეიძლება, რატო არ იცივი ის, მე ვიცი ძალიან კარგად, დაიწყებენ ჩვენი დაპატიმრებით, დაიწყებენ იმ ჟურნალისტების დაპატიმრებით, რომლებსაც აქვთ შეუპოვარი პოზიცია, რომლებსაც ვერ აჩუმებენ, რომლებიც ვერ მოისყიდეს და რომლებიც არ შეიცვლიან მათ აზრს და მათ შეხედულებას და მრწამს. და ეხა ამ ჟურნალისტებზე მინდა სწორედ თქვა, დღეს რო საპროტესტო აქციებს მართავენ, ეს ძალიან მისასალმებელი ფაქტია და მე რა თქმა უნდა ალიას ვუხდი ძალიან დიდ მადლობას ამ აქტივობისთვის, იმისათვის, რომ მიცეს ამას პერმანენტული ხასიათი და მოიცვეს მთელი სპექტრი ჟურნალისტების. და ეს არის ძალიან დასაფასებელი ჩემი მხრიდან, როგორც მათი კოლეგის მხრიდან, თუმცა მე ვამბობ, რომ ქართულ ჟურნალისტიკას მაშინ უნდა ამოიღო ხმა და ქართული ჟურნალისტიკა უნდა იყოს სამართლიანი, მისთვის გედენიძე და ხარძიანი უნდა იყოს ერთი და იგივე პატიმარი. და არა ისე, რომ გედენიძე პატიმარია და ხარძიანი დამნაშავია. ჩვენ უნდა ვიყოთ, ჩვენ თვითონ უნდა ვიყოთ სამართლიანები და საუბედუროდ არისო ეს სოლიდარობა ამ შვიდი წლის მანძილზე. რამდენჯერ ცემეს, რამდენჯერ ტყეპეს, რამდენჯერ წაგვართვეს, რამდენჯერ დაგვარბიეს. ვერ გავიგე ხა ტელეკომპანია იმედში შეცვივდა ამდენი ხალხი. დააწვილეს იატაკზე ეს ჟურნალისტები, გადაუარეს, გადმოუარეს, დაულეწეს, დაუტრეს. სადარ ეს ჟურნალისტები თავმოყარეობა არა აქვთ. რატო არ გამოვიდა ეს ხალხი და არ გახსნა მთელი ეს სქემა, რომ რა მოხდა? რეალური ინფორმაცია არსებობს, რომ ეს ჟურნალისტები მოისყიდეს, გადაუხადეს საბანკო კრედიტები, უყიდეს მანქანები, არის დასახელებული კონკრეტული პირები, რომლებიც ზემოქმედებდნენ, გივი თარგამაძე, გიგა ბოკერია, იგივე ხალხია რა, ვერ გავიგე ახალგვარებს ვამბობთ, რომ ჟურნალისტიკის ღირსების საკითხი უნდა ყოფილიყო ტელეკომპანია იმედის დარბევის და ანექსიის გამოძიება. ყველა დადუნდა და დღეს ამ მაისურებით დადის ის ხალხი, რომელსაც თავის დროზე უნდა ამოიღო ხმა, თუმცა ცუდი არ არის დღეს რო ჩაიცვა ეს მაისური. ცუდი არ არის, იმიტომ რომ არასდროს არ არის გვიან გამოხვიდა და ხმა ამოიღო და იდიოტური აზრების გავრცელებას, რომ ჟურნალისტმა თითქოს არ უნდა დააფიქსიროს მისი ერთი სახელმძღვანელო, მანახეთ რა, ტელეჟურნალისტიკა მაქვს დამთავრებული, ტელეჟურნალისტიკის ფაკულტეტი, გავლილი მაქვს სტაჟირება BBC-ში, ძალიან გერმანიაში თითქმის ყველა ტელევიზიაში მაქვს პრაქტიკა გავლილი, რაც არსებობს გერმანიის სივრცეში, რაც არსებობს, იმიტომ რომ ქონდა ამის საშუალება. ასად ჩემთვის არავის არ უთქვამს, რომ ჟურნალისტმა პოზიცია არ უნდა დააფიქსიროს, როცა სანდრო გირგვლიანს კლავენ გარეთ, ჟურნალისტმა პოზიცია არ უნდა დააფიქსიროს, როცა ბუტარო ბაქიძეს კლავენ, როცა ადამიანებს იჭერენ და ეს სტანდარტი ჩემოძვირფასებო ჟვანია თავის დროზე დაიწყო აი ამ სტანდარტის დამკვიდრება, რომ თურმე ჟურნალისტს არ უნდა ქონდეს მოქალაქეობრივი პოზიცია. ეხლა იმ ჟურნალისტებზეც მინდა ვთქვა, რომლებიც ამბობენ, რომ აი ძალიან დიდი მნიშვნელობა ქონდა მათ შეხვედრას ვანო მერაბიშვილთან თურმე. ეხლა ამათ ისე მოსდით თავის დროზე რვიანი რო მუშაობდა და თელმა საზოგადოებამ რო იცოდა, რომ ამას არანაირი შედეგი არ მოყვებოდა და მარტო რვიანი რო ამტკიცებდა, რომ რაღაცა შედეგიანი ის იქნებავ. ასევე ამტკიცებენ ეს ჟურნალისტები, რომ ქონდა არსებითი კი არა რაღაცა უდიდესი მნიშვნელობა მათ შეხვედრას მერაბიშვილთან. ერთი ძალიან მაინტერესებს რა, ჟურნალისტი, რომელიც ხვდება დამნაშავე, სისხლის სამართლის დამნაშავე შინაგან საქმეთა მინისტრს, კაცო.
ministrs, რომლის პასუხისმგებლობაც დევს ყველა იმ ძირითად მკვლელობაზე, რაც ამ ქვეყანაში მოხდა. მისი მეუღლეა ჩარეული ერთ-ერთ ყველაზე დახმაურებულ მკვლელობაში. Შენ ჟურნალისტი, იკრიბები, შვიდი ჟურნალისტი და შედიხართ ამ მკვლელების მფარველთან, თანამზრახველთან, მთელი ამ შავი დანაშაულებების მფარველთან და ამბობ, რომ იცი რა, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა თურმე კამერები იქ არ არის. Პირდაპირ ეთერი იქ არ არის. საზოგადოებას შენ საყენებს შეურაცხყოფას, იმიტომ რომ ამბობ, რომ კამერები ნუ არ დაუშვეს და რა ვქნა. არ დაუშვეს ბიძია და ნუ შეხვალ. პატივი იცი ამ საზოგადოებას, არ დაუშვეს კამერები და თქვი რომ მე არ შევხვდები შინაგან საქმეთა მინისტრს, რომელიც მიმაჩნია რომ ბევრ დანაშაულში არის თანამზრახველი და ხელის დამფარებელი ამ დანაშაულებების და მე არ შევხვდები. Მაგრამ იცი რა არის, რა შეა საქმე? ჩვენ მე მგონი დღეს ის ეტაპი დადგა ჩვენი ქვეყნის ცხოვრებაში, რომ თავი უნდა დავანებოთ თამაშს რა და პირდაპირ და მკაფიოდ უნდა ვთქვათ, ვინ არიან ეს ჟურნალისტები, რომლებიც შეხვდნენ მერაბიშვილს და რატო არ შეხვდით თქვენ მაგალითად? Rato არ მოხდით იმ ჟურნალისტთა შემადგენლობაში? Rato არავინ არ მოხდა 90-ზე მეტი ჟურნალისტია ობიექტივში? Rato არ დარეკეს და შემოგთავაზეს, რომ აი თქვენც მიიღეთ მონაწილეობა, იქნებ გინდათ შეხვედრა მერაბიშვილთან? ეს ჟურნალისტები იმიტომ შეხვდნენ, რომ მთელი ამ ბოლო 7 წლის მანძილზე ყველა მნიშვნელოვანი საერთაშორისო ორგანიზაცია თუ რამეა საქართველოში, ამ ორგანიზაციების სამეთვალყურეო საბჭოებში სწორედ ეს ჟურნალისტები არიან წარმოდგენილები. ეს ჟურნალისტები ბლოკავენ გრანტის მიღებას ჩვენი ტიპის მედია საშუალებებისთვის, რომლებიც მართლა დამოუკიდებლები არიან და მართლა ქნიან პროდუქტს. ეს ჟურნალისტები მიშა 2 არიან, აი პირდაპირ ვამბობ ეხლა მე ამ ეთერიდან. მიშა 2, მიშა 2. არის მთელი ეს დავამატებ, რომ რამოდენიმე მათგანი თავისუფლების ინსტიტუტიდან მოდის შემადგენლობა. Და მე ეხლა გამზადებ ძალიან სერიოზულ მასალას თელი იმ დაფინანსების წყაროების შესახებ, რაც მიიღეს ამ ჟურნალისტებმა ბოლო 7 წლის მანძილზე და მინდა რადიომსმენელ და ტელემაყურებელს უთხრა: მეგობრებო, თქვენ გაოცდებით რა მოცულობის თანხებზეა საუბარი? აქ არის საუბარი ათასობით. შეიძლება დაგვისახელო იბა? რა შემიძლია დაგვისახელო? გრანტის ოდენობა. გრანტის ოდენობა იწყება მინიმუმ $10,000-დან და ადის $60,000-ამდე ერთი პროექტის. Da ert ert mediasa magalitat chorena shaverdashvilis liberali finansteba 40000-ze meti dollarit. Ara magas es kholodari, es kholodari erti proekti, aseti proekti ak 3-4 am adamianes. Ano me midav kha ro es natsili jurnalistikis es natsili ari pirdapir mibmuli khelisuflebastan, imitom rom mat khelshia berketi ფინანსური ბერკეტების ახსრების განაწილების ამ ფონდებიდან და სწორედ ეს ჟურნალისტები ბლოკავენ დიდი ეჭვი მაქვს. კი არა, ჩემი ეჭვები დადასტურდა. და როცა მე ვიყავი ჟურნალისტთა ფედერაციაში შეხვედრაზე, იქ მითხრეს, რომ არანაირი ინფორმაცია არ მაქვს, ვინ წემეს, რა წემეს, რა ჟურნალისტები წემესო თბილისშიო 26 მაისს. ჩვენ ეს არ ვიცითო. საუბარია ჟურნალისტთა საერთაშორისო ფედერაციაზე. Da am federatsias sakartveloshi qavs tsarmomadgeloba zviat pochkhua jurnalisti misi tsarmomad. Ekh am zviat pochkhuas veubnevi akedan. Erti rasaketebt ra rasa Arapes araketos rasaketebt. Rasaketebt. Tito organizatsia rotsa ikneboda irma me titano ertet khelmomtseri sakartvelosh organizatsia ro ikneboda merebe zviadis redaktoroba rogoria da ames shemdeg uke shechertda mushaoba saertot am organizatsias amtor sulats ar mikurs rom isini ar midian da aratsden aratsdian es rogor ari tsit ro iblokeba shegnebulat informatsia და არა მარტო იბლოკება, არამედ მეცაც გეტყვით ჟურნალისტთა ფედერაციამ და რეპორტერების საზღვრებს გარეშე სათაო ოფისებმა მე მითხრეს, რომ ჩვენ გეძებდით თქვენო ირმა ინაშვილს, ვეძებდით როგორც ქართულ ჟურნალისტს და თბილისში სადაც დავრეკეთ ჩვენ წარმომადგენლებთან, გითხრეს, რომ ირმა ინაშვილი არ არსებობს, არ არსებობს ობიექტივი ესეთი მედია კავშირი საერთოდ არ არსებობს და ავატარი გვეგონეთო თქვენო. ანუ ამ რადიომსმენელისთვის ავატარი არ არსებული ესეთი ვირტუალური გმირი. ნამდვილად რა ავატარი? ეს ხდება ხალხო მიზან მიმართულად რა. ეს ყველაფერი და მე რო იმ ჟურნალისტებზე ვლაპარაკობ, სწორედ ის ჟურნალისტები ბლოკავენ ობიექტურ ინფორმაციას ჩვენ ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე. Ну, ამიტომ აი ამაში ვაუბრებ, ამიტომ მე ერთ ფრაზას ვიტყვი და დაგემშვიდობებით. ყოველთვის ვთვლიდი და ეხლაც ვთვლი, რომ თავარია მხოლოდ გულწრფელობა არა, გულწრფელობაში არ არის საქმე.
ჟურნალისტის მოვალეობა, ვალდებულება, შენი პროფესია გავალდებულებს, რომ შენ საზოგადოებას უთხრა სიმართლე. ეხლა ძალიან ძნელია შენ კოლეგაზე სიმართლისთვის თქმა და აი ამ ინფორმაციების გაჟღერება. ზოგი რაღაცას უწევს ანგარიშს, მე უნდა შეხვდები ეს ამო გადაკოცნო, მოიკითხო და რაღაცა პრობლემები იქნება. ჩემი ქვეყნის ხარჯზე არავის არავის არ თან არ წავალ კომპრომისზე. არ წავალ, არ წავალ და საკითხავ. ძალიან დიდი ბოდიში დღეს რო ეს ჟურნალისტები ამბობენ რომ იმასთან არ დავჯდები, ამასთან არ დავჯდები, ის რადიკალია და ეს მარგინალია, მოდით ერთხელ გავიდეთ ქუჩაში ერთად. ჩვენ გავიდეთ ობიექტები ჟურნალისტები და ისინი და მე გაჩვენებთ თქვენ ვინ არის მარგინალი, რამდენი კაცი მოგეფერებათ თქვენ და გადაგკოცნით და რამდენი კაცი შეაფურთხებს იმ ჟურნალისტებს. ეს არის უბედურება, ტრაგედია. ტრაგედია, მე იმიტომ რომ მე ნერვიულობ, იმიტომ რომ ეს ჟურნალისტები დისკრედიტაციას უწევდნენ და უწევენ ჟურნალისტის პროფესიას და საუბედუროდ თან დემოკრატიაზე ლაპარაკობენ, თან ადამიანის უფლებებზე ლაპარაკობენ, თან მაღალღირებულებებზე ლაპარაკობენ და თან სინამდვილეში ხდება ამ რეჟიმის გათეთრება და ამ ჟურნალისტების მისვლა ჩემო ძვირფასო რადიომსმენელო და ტელემაყურებელო ვანო მერაბიშვილთან ეს იყო არც მეტი არც ნაკლები სწორედ ამ რეჟიმის გათეთრება კიდევ ერთხელ იმიტომ რომ საერთაშორისო სამყაროს დაანახეს აი როგორი დემოკრატიაა საქართველოში სად არის დიქტატურა რას მიედმოედებით თქვენ ჟურნალისტები დამოუკიდებელი ჟურნალისტები ხვდებიან მერაბიშვილს და ისიც ხვდება ამ ჟურნალისტებს ყველამ დაივიწყა იმ ფოტორეპორტერების საქმე აქცენტმა გადმოინაცვლა და ყველა საერთაშორისო გავლენიანი გამოცემა წერდა მხოლოდ იმაზე რომ საქართველოში შინაგან საქმეთა მინისტრი ხვდება ჟურნალისტებს და ეს პოზიტივია თავისთავად. პონტი რა ითქვა და რა იაღლიშები დაუშვათ თვითონ ვანო მერაბიშვილმა ეს მომენტი ჩვენ კი გამოვიყენეთ, მაგრამ ეს არის ძალიან მცირე. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ იმას თქმისა არ იყოს პროტესტი, არ გაჩერდეს, არ შეჩერდეს და არ იყოს დამოკიდებული ეს ყველაფერი იმაზე, რომელი სახელი და გვარია ცნობილი, იმიტომ რომ მე მაგალითად ჩორენა რომ ახსენდება კოლონკელიძის ასული მომყვება მაშინ ვფიქრა და არა თუნდაც ჩავერდაშვილი, იმიტომ რომ ლიბერალზე მეც კითხულობენ პრესაჯეტის და ესეც ყველა მაგრამ ეს დაპირისპირება მე მინდა უთხრა მსმენელს და ბოდიში მომხვდა რომ არსებობს ყველა სფეროში არსებობს აკაც მაგრამ იმედი მაქვს რომ მხარეები უბრალოდ გონს მოიგებიან დღეს ამის დრო უბრალოდ არ არის არა ჩვენ უნდა გავმიჯნოთ წესიერი ჟურნალისტები არა წესიერი ჟურნალისტებისგან თავისთავად იმიჯნებიან ჩვენ ახ საზოგადოება ვამბობ ეს უნდა მოხდეს და ჩვენ არ უნდა კომპრომისულად არ უნდა ვიმოქმედოთ დამთავრდა ეს დრო ყველამ უნდა იცოდეს ვინ ყიდის თავის სინდისაც, თავის ქვეყანასაც. მე ველოდები გამოძიება და საზოგადოებასაც და ვინ არ ყიდის. ყველა პრესაჯი TV არ უნდა იყოს დღეს იმ მდგომარეობაში. რა მდგომარეობაშიც არის და ლიბერალი არ უნდა იღებდეს 60000 დოლარი. კითხულობს თუ არ კითხულობს სხვა საქმეა რა. ხო, არსებობს ახლა პრესაჯი TV არის ცნობილი საიტი და ჩვენ გქონდა პრობლემა და წამოვიდით და 6 თვე უხერფასოდ მუშაობთ. ხო, აქ ამას მნიშვნელობა. და იქ ახლა 40000-იანი გრანტი თუ და მე მერაბიშვილთან შევარდება ვიღაცა ცოტა გამეცინება, იმიტომ რომ შავერდაშვილი რომ მოდიოდა მე მივდიოდი ჟურნალისტიკიდან. მე დაგემშვიდობები და წარმატებებს გისურვებთ. მე ხომ მინდა ცოტა დიდი დრო ზუსტად ადგა ჟურნალისტებს საუბროთ გაცხარებისთვის, მაინც